signali mă mgoin ძალიან ცხადია, როდესაც შენ ხარ ხელისუფლება, რომელიც არის ლუსტრირებული, როგორც პირდაპირ რუსეთთან და რუსეთის სპეცსამსახურებთან მოთანამშრომლე და იქიდან დავალებების მიმღები ანტისახელმწიფოებრივი ძალა, მერე ბუნებრივია ეს ყველაზე მოქმედებს. ოპოზიციური ამომრჩეველი გასაგებია, მაგრამ მათაც ყავთ ამომრჩეველი, რომელსაც ჭირდება მოყოჩაღება, ეს ძირითადი კორ ელექტორატი, რასაც ეძახიან, მათაც ყავთ ამომრჩეველი, რომელთა წინაშეც ისინი თავს გზნობენ ანგარიშვალებულად და რაღაც უნდა უთხრან ამ თავის ელექტორატს და ეუბნებიან იმას, რომ კი ჩვენ ძალადობაზეც წავალთ იმისთვის, რომ ის წესრიგი, ბჭყალებში წესრიგი, რომელიც ივანიშვილის მიერ არის შექმნილი, არ დაირღვეს. Მე ახლა ირაკლი ეძგვერაძეზე ფიზიკურად ძალადობისთვის 6 ადამიანი დააკავეს, მართალია, და ეს ფიზიკურად ძალადობა კი არ იყო, ეს იყო ადამიანის უმოწყალოდ ცემა საკუთარი სახლის ქვემოთ, საკუთარი მშობლების და მასწავლებელი დედის და მისი მოსწავლეების თვალწინ. Თუ მათ დასანახათ, ეს არის გამაოგნებელი მასშტაბის კრიმინალი. Da, rodit cu entuziasm, რომ გვიწევსო ხელახლა დაფიქრებაო. Ჩვენ საზოგადოებას უნდა უთხრათ ერთი რამ, რომ ძალადობის მასშტაბი და ამ ხელისუფლების კადრების მასშტაბი გაიზრდება, რაც უფრო მეტად მიუახლოვდებიან ისინი ხელისუფლების დაკარგვის რისკს და არ არსებობს არც ერთი ნაბიჯი, რაზეც ეს ხელისუფლება უკან არ დაიხევს. Გარდა ერთისა, თუ ჩვენ ვაჩვენებთ ჩვენ შედარებით უპირატესობას, თუ ჩვენ ბევრად მეტნი ვიქნებით, ბევრად მოტივირებულები ვიქნებით და ბევრად უფრო მედგრად ვიდგებით, მხოლოდ მაშინ, როგორც მხდალი ხელისუფლება, ეს ხელისუფლებაც დაიხევს უკან. Ეხლა, რაც შეეხება ამ კონკრეტულ ფაქტს, საქართველოში ძალადობრივი გარემოს კვებას და პირდაპირ წახალისებას ეს ხელისუფლება რო აკეთებს, ეს არის ფაქტი. კახიკალაძის პოლიტიკური ესთეტიკის ნაწილი რომ არის ეს, ესეც არის ფაქტი. ხუთისული ქურდით დაწყებული და ასევე მისი საკრებულოში მოსვლის პირველივე სხდომით დაწყებული, სადაც ის მეუბნებოდა კორუფციული ბრალდებების საპასუხოდ, რომ ცხვირპირში მოხვდებაო და მე არ მეშინია ცხვირპირში მორტყმის, არც დარწმუნებული ვარ ირაკლი ეძგვერაძეს არ ეშინია აი ამ ფიზიკური ძალადობის და არც ერთ ჩვენგანს, რომელმაც ძალიან კარგად ვიცით რა არის ეს სისტემა და რას წარმოადგენს. ამიტომ კარგად დაფიქრდით სანამ სხვა ადამიანებს და პირველ რიგში იმ ხალხის გასაგონად ვამბობ, ვინც ამ ხელისუფლების ხელში ძალადობის რაღაც ინსტრუმენტს წარმოადგენს. Კარგად დაფიქრდით საკუთარ მომავალზე, იმიტომ რომ ეს ხალხი აკრიფავს გუდანაბაც და გაიქცევა იმ დანაშაულისთვის, რომელსაც ისინი ჩადიან და თქვენ, ვისაც გიყურებენ როგორც ინსტრუმენტს და გიყურებენ როგორც რაღაც გამოსაყენებელ ძალას, კარგად დაფიქრდით სანამ ამ კამპანიაში ჩაერთვებით. Და ერთიც, როდესაც ვლაპარაკობთ კავშირზე, იყო თუ არა კავშირი საკრებულო სხდომაზე დაწყებულ ძალადობას და დამთავრებულ აი ამ უმძიმეს ინციდენტს შორის, ფაქტი ამას დაადგენს გამოძიება თუ არა ამ ხელისუფლების პირობებში ამის მოლოდინი ცხადია არ მაქვს, მაგრამ მოვა დრო და ეს კავშირი დადგინდება, როგორც ბევრ რეზონანსულ ასეთ სისხლის სამართლის საქმეზე პოლიტიკურ მდგენელთან დაკავშირებით სიმართლე გარკვეულა, მაგრამ ის რომ საქართველოში ეროვნულ მასშტაბზეც და ადგილობრივ მასშტაბზეც არსებობენ კრიმინალები, რომლებსაც გონიათ რომ სახელმწიფოსთან ურთიერთობის და მართველ პარტიასთან მათი გადაჯაჭვულობის და მათი აი ამ რაღაცა რევერანსების და ტანგოების გამო ისინი ასე ვთქვათ ხელშეუხებლები არიან, არის ძალიან დიდი ასეთი ხალხის რაოდენობა, არის ძალიან დიდი. ეს ჩვენ არჩევნებზე გვინახავს და მე დარწმუნებული ვარ, რომ ამ კონკრეტულ შემთხვევაშიც იმ ხალხს, რომელიც ამ ძალადობაში მონაწილეობდა, რაღაც დონეზე ჰქონდა და აქვს განცდა, რომ კი შეიძლება ისინი წავიდნენ და საკრებულოს მოქმედ ოპოზიციონერ დეპუტატს აი ესე ლაჩრულად და სამარცხვინოდ დაესხან თავს, მაგრამ გონიათ, რომ ამისათვის შედეგი მათთვის არ დადგება, იმიტომ რომ ისინი ხელისუფლებასთან არიან კავშირში, ან თუ დაისჯებიან ეს დასჯაც იქნება მინიმალური. Tavis motkhueva da sazogadoebis sheuratsqopa.